ტვინის გამახვილება, თვალისა და ხელის კოორდინაცია, ენერგიის გაზრდა. მთავარია თანამიმდევრობა. გავაკეთოთ მოცემული მასაჟი იმ თანამიმდევრობით, რომელიც ვიდეოზეა. აუცილებელია თანამიმდევრობა, რის შედეგადაც თქვენი ტვინი ბევრად უფრო გამახვილდება, თვალისა და ხელის კონცენტრაცია გაიზრდება, ანუ იქნება სინქრონული და თქვენი ენერგეტიკა გაიზრდება. გავაკეთოთ 3 წუთის განმავლობაში, უფრო სწორედ თითო მოძრაობა გავაკეთოთ თითო წუთი. ეფექტიც არ დააყოვნებს, რა თქმა უნდა, ეს მასაჟი უნდა გაკეთდეს ყოველდღიურად. ყოველდღიურად გავაკეთოთ ეს მასაჟი, რომელიც მოგვცემს ძალიან დიდ ეფექტს.